ჩვენმა კომპანიამ Solar Energy-მ ბრიტანულ-ქართულ აკადემიასთან თანამშრომლობით მოაწყო მზის ელექტროსადგური. სახურავების ფართის სრული ტექნიკური ათვისებით პანელურმა სიმძლავრემ შეადგინა 184 კილოვატი. სადგური ჩართულია ნეტო აღრიცხვის სისტემაში და წლიურად საშუალოდ გამოიმუშავებს 265,000 კილოვატ-საათ ელექტროენერგიას, რაც მნიშვნელოვნად ამცირებს ქსელიდან მისაღები ელექტროენერგიის ხარჯს. პროექტი შესრულებულია მაღალი სტანდარტის ნორმების გათვალისწინებით და მასში გამოყენებულია Huawei-ს უახლესი ტექნოლოგიის ინვერტორები. ჩვენთვის მნიშვნელოვანია Photomate-ის გუნდთან თანამშრომლობა, რაც გულისხმობს ტექნიკურ და საგარანტიო მხარდაჭერას. ეს თანადგომა ღირებულია როგორც ჩვენთვის, ასევე ჩვენი პარტნიორი კომპანიებისათვის.